საქართველოს პრეზიდენტი თბილისისა და ბათუმის აეროპორტებში მოქმედ ავიაკომპანიებს ხალხის გაყვლეფაში ადანაშაულებს სააკაშვილის თქმით აეროპორტებში უსამართლოდ მაღალი ტარიფებია. მოქმედი ავიაკომპანიები კი ხალხის ხარჯზე გასუქდნენ. მისივე სიტყვებით საქართველოს ხელისუფლების სურვილმა ქვეყანაში დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები შემოეყვანა, მათში მხოლოდ ნერვული რეაქცია გამოიწვია. თავისუფალ ქვეყნიდან შესაძლებელი იქნება ფრენა ევროპაში 37 ევროთ და არა 230-ად, 240-ად, როგორც არის თბილისიდან, იმიტომ რომ კიდევ ერთ ხმებ რომ ხალხის ხარჯზე გაქსულდნენ და გასუქდნენ დახარბებული აი წუთიერ შემოსავალს სხვადასხვა ავიაკომპანიები და ბიზნესები.